2000 წელს ამიცნო ქართველმა მსმენელმა როგორც რეპერი სახელით შავი პრინცი. 5 წელი ვიყავი პოპულარობის პიკზე. გაზეთები, ჟურნალები, რადიო ჩარტებში ჩემი სიმღერები ლიდერობდა. მე რაღაც უბრალოდ დავისვენე 3 წელიწადი, დავბრუნდი ასე რომ ვთქვათ. Welcome back. მადლობთ, მადლობთ. პრინციპი. კარგი შედეგი მოყვა, ნუ ვინც მიცნობდა გამიხსენა, ვინც არ მიცნობდა გამიცნო. შევიძინე უფრო მეტი თაყვანისმცემელი, ვიდრე მყავდა. გვაქვს საკმაოდ კარგი ნომერი, მოეწონება აუცილებლად ხალხს. ერთ სიტყვით კარგი სანახაობა გელოდებათ და არ გამოტოვოთ. მაშ ასე, ჯგუფი Black Balance და პრინციპი. Yeah. Remix, remix, მამე, პრინციპი breakfast, თბილისი. დღე და ღამე ანა ჩემს უნდა ისი. თვითონ გეტყვი დანარჩენს დათუმი. დასვენება არ გავსებს ქალაქი. საუკეთესოს არჩევს თბილისი. დღე და ღამე ანა ჩემს უნდა ისი. თვითონ გეტყვი დანარჩენს ბათუმი. დასვენება არ გავლებს ქალაქი. საუკეთესოს არჩევს ქალაქი ამატებს და შეიძლება არავის არ რომლებშიც თვითონ ნახავ დანარჩენს ქალაქი საუკეთესოს არჩევს. ლამაზებმა იმრავლოს სხვა პრინცმა და ქუჩაში თავისუფლად იაროს რეპერმა საინტერესო ტიპაზოს ორიგინალურად იზმანოს. უფლება მაქვს რომ მოვდე ამას მე თავი ისევ ჰიპ-ჰოპ მუსიკით გამავს ძველი დამთავრდა გვამბობა ჰყავს გულიდან ნათქვამს ქალაქმა ჩვენი უნდა ანათოს და მსოფლიოს თავი გაართმოს არ სიტყვა და უნდა გამართოს უნდა გამართოს უნდა გამართოს თბილისი. დღე და ღამე ანათებს ქუთაისი. თვითონ გეტყვის დანარჩენს ბათუმი. დასვენება არ გავლებს ქალაქი. საუკეთესოს არჩევს თბილისი. ნა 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 ნე ქუთაისი. ვო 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 ბათუმი. ნა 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 ქალაქი. საუკეთესოს არჩევს. თუ გინდა დროსთან ერთად იარო არ უნდა დააგვიანო. მე ვამბობ ამას ეს შენ რა დღეს უნდა მიაგნო რო გამოიტანს განაჩენს და დროს საუკეთესოს არჩევს ვანო სოფო გეგა გეტყვის დანარჩენს ქალაქი ანათებს. გასეირნება არავის არ ავლენს ვეცებდი და პატარა რეპერს ვერ ხედავ არ მესმის ვინმე გარითმოს ქალაქმა ჩვენი უნდა ანათოს და მსოფლიოს თავი გართმოს ება უნდა გამართოს უნდა გამართოს უნდა გამართოს. ბაბე პრინციპი Black Balance ქალაქი remix remix თბილისი. დღე და ღამე ანათებს ქუთაისი. თვითონ გეტყვის დანარჩენს ბათუმი. დასვენება არ გავლებს ქალაქი. საუკეთესოს არჩევს თბილისი. ნა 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 ნე ქუთაისი. ვო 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 ბათუმი. მა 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 ქალაქი. საუკეთესოს არჩევს თბილისი. ნა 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 ნე ქუთაისი. ვო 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 ბათუმი. ნა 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 ქალაქი საუკეთესოს არჩევს. პრინციპი ისევ დიდ სცენაზეა. ბაშა, აბა გისმენდები! ესე იგი ბათუმი, თბილისი, ქუთაისი გავიგეთ. ხაშურმა რა დააშავა, ხაშურმა. ხაშური იყო ნანა ნანა ნე. ნა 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 ეს ხო? რატომაც არა? აბა რა. ჟიურის ვთხოვოთ შეაფასოს და პირველი მოდი ვანო როგორც რეპის დიდი მცოდნე. ხაშურს დანებეთ თავი გე. დანებებული მაქვს? და პრინციპზე რას გეტყვით? ფორმაში ხარ? <laughs> კარგია. აა კარგი შესრულება იყო. რა გითხრა სხვა? პრინციპში, პრინციპი არ ღალატობს თავის პრინციპებს რა, ესეთი ხედავ როგორც ძალიან ჩემ აღარ ვიჭეღე და მონოტონურად. და მოკლედ გამოხატა, კი, ნამდვილ. ჩვენი Snoop Dogg-ი ეს არის. Yes! თბილისი. დიდი მადლობა სოფო, რას მე ვიტყოდი ეს არის ჩვენი თუპაქი. არა, Snoop Dogg-ი. რატო? იმიტომ რომ Snoop Dogg-ი ასაკშია და რა, მერე რა გინდა რო თქო? ეს არ არის ახალგაზრდა კაცო. Snoop Dogg-ი კაია, მე მიყვარს Snoop Dogg-ი. მე მიყვარს Snoop Dogg-ი. რა გინდა, ხო კაი ქათინაური იყო, ხო? კი, ნამდვილად. რაიმე. კიდე რას გვეტყვი სოფო, თუ გადავიდეთ გეგასთან. გეგა გისმენ. მე რას ვიტყვი, იცი, ამ ადამიანის ძალიან პატივს, მაგრამ ვერ გავიგე აქ რა უნდა, იმიტომ რომ ადამიანი არის სრული პროფესიონალი, არაჩვეულებრივ შოუს აკეთებს და წესით უნდა შეუძლია, რომ მთელი სტადიონი გაავსოს და მთელი თავისი ფანები მიიყვანოს. სხვადასხვა კონკურსში აუცილებელია მონაწილეობის მიღება. იცი რა, ჩემი აზრით, რატომაც არა? ხო და მართლა გულით გეუბნები, მე მგონი საერთოდ არ სჭირდება შენ კონკურსი, ერთადერთი რაც სჭირდება ვიღაც ერთი ბევრფულიანი ადამიანი, რომელიც შენში უნდა ჩადოს ფული, რომელიდანაც მერე ბევრს ამოიღებს, იმიტომ რომ ჩადე ფული, ჩადე. არა, რეალურად ჩადე ფული, მე მგონი ეს არის მთავარი აქ, იმიტომ რომ აი ეს არის შემდგარი ადამიანი, პროფესიონალი, შოუსაც აკეთებს ყველაფერს. აღარ ყველაფერს. ჭირდება არანაირი ფულის ჩადება. შემდგარია. ყველას სჭირდება, არ არსებობს ეგეთი ადამიანი, ვისაც არ აი ახლა სჭირდება. ნიჭიერის ეთერის საშუალებით დაინახავს ყველა ვინც საჭირო, ჩადებს ფულსაც და ყველაფერი კარგად იქნება. იცი რა არის? სტარტია ხელახლა. პროფესიონალ ადამიანი შეაფასო იმაში, რასაც აკეთებს ყველაზე კარგად, ხო, ცოტა რთულია რა, ნამდვილად. მადლობა. დიდი მადლობა.